musiał zrobić, musiał, da? Ha. Tak, a to ukazał, że kogoś wiórę, spójrz, no bo szkola, para, kiedy byłem, nie wiem, a to, to, bo szmak, ma, Kanada, skłasza musiałem, magaz, widzę, jakim, nie, a, rawer, da, idzie. Ო რა ვი ხა კურდი კაცი ხარ შე როგორც გადაწყვიტავ ისე იქნება. ახა გაიგე როგორ გადაწყვიტა. ებია დენაცორ ებია და ვიმუშავე. ეგლა მაგას ვერავა ჩაგნებ. ჩემსა როგორ? ეგლა მაგი არ არიწება. აგენ მეორე კაცი მოიპარა ვის ლაპარაკ შეწუბოდა. მე იმიტომ დავიბარე მაგენელო ამ კაცის და გამეკოდო. ვის აღარ მოუწნე და არ შეიძლება იმას. ნაცნობ აგენ მოუწნე ვის ვით სამუშაოდა ვის პური აჭამა და ეს როგორ გამოუვიდა მაგას. ორი კაცი კი ისევა და უკვე გააკორდა და დაწრევა უნდა, რა შეიძლება დაწრევა უნდა, ვიდა ადრე ვიდა. ხა. აი ეს არის ქურდი და ქურდები, ქულუბოი, ქურდი ამას გეტყვით, რასაც მე გეუბნები. აუ, რა, რა, ფანერა, ფანა, რა, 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 ეს არის. ჩვენ თუ მეგობრობა გინდა ჩვენთან, იმოგვიმოგებრი და უბრო ღრმად ჩაცლები და ღრმად გაიგე ქურდის ცხოვრებაში, შენ შორიდან და ისე რომ უყურებდი მასე არ არის, უნდა უყურო ცხოვრება, ცხოვრებას უნდა ისწავლე, ცხოვრება ასავე, ქურდის ყველა ორდენის მოჩურებიდან ყველაფერს ისწავლე. გაკავებულა ეს სისტემა. პირველი ნაწილი კულტურის საყვარელი წევრების ბაზაზე. კურდული სამყაროს წევრობის ბრალდები თბილისში ორი პირი დავაკავეთ. დავადგინეთ, რომ ერთ-ერთი ბრალდებული მიკროავტობუსის მოიჯარენ ძველ თბილისში ერთ-ერთ სამაშუწო ხაზზე მუშაობის სანაცვლოდ, სისტემატიურად უკანონოდ გარკვეულ თანხას ძალავდა. მიმდინარე წლის იანვარში მოიჯარენ ძღოლმა მას თანხის მიცემა შეუწყვიტა. ბრალდებულებმა სარგებლის მიღებისა და დაზარალებულზე ზეგავლენის მოხდენის მიზნით თბილისში, გლდანის რაიონში მდებარე ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევა მოაწყვეს. სკაიპის მეშვეობით დაუკავშირდნენ საზღვარგარეთ მყოფ ქართველ კანონიერ ქურდს, რომელმაც ეგრეთ წოდებული ქურდული კანონების თანახმად გადაწყვიტა, რომ დაზარალებულ მცხოვრს კვლავ უნდა ეხადა გარკვეული თანხა. გამოძიება ქურდული სამყაროს წევრობის ფაქტზე მიმდინარეობს.